ბოლო ორმა წელმა რო დაგანახა თურმე, რა საშინელება ხდება ქვეყანაში. აი წელებმა არ დაგანახათ რა პერიოდში 26000 ფაილი იქნებოდა და იქ აღბეჭდილი კადრები ერთი წუთი წარმოიდგინეთ, რომ ის კადრები საქართველოს მოსახლეობას ენახა. ან ის კადრები, რომელიც პარლამენტში იყო მოტანილი, სამეგრელოში გადაღებული. Ну цикვინებთ ქალბატონო თინა, ну цикვინებთ დაიოკეთ ნერვები და როცა გამოხოთ იქ ილაპარაკეთ. აი მაში, როდესაც ის კადრები იყო ამოღებული, სადაც ადამიანებს აუპატიურებდნენ, გალიდან ჩამოსული ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც მარტო იმითო გააუპატიურეს და 20 ლარი გადაუხადეს იმ ადამიანს, ვისაც ეს დაავალეს, რომ არ ჩადენილი ტერაქტი უნდა დაებრალებინა. აი ამ ფაქტებზე როგორი რეაქცია ჰქონდათ?